იღუმენი ნიკონი, ძვირფასო კატია, გილოცავ ანგელოზის დღეს და გისურვებ ხორციელ ჯანმრთელობას, სულის სიმდაბლეს, მოთმინებას, ენის შეკავებას. გისურვებ მუდამ თან გახლდეს ღვთის ხსოვნა, ხოლო თუ ამგვარი არაფერი გაბადია, გულით შეინანე ღვთის წინაშე, ნიადაგ მეზვერესავით იმეორე. ღმერთო, მილხიდე მეცოდვილსა ამას. ანდა უფალო იესო ქრისტე, ძეო ღვთისაო, შემიწყალე მეცოდვილი. მუდამ ყველაზე უკანასკნელად შერაცხე თავი და პატივცემული იქნები ღვთის წინაშე. შეიბრალე ყველა ადამიანი და შეგიბრალებს უფალი. რამე თუ თქვა, რომლითა საწყაულითა მიუწყოთ, მოგეწყოს თქვენ. ნუ რავის განიკითხავ და არც ღმერთი განგიკითხავს. აირჩიე, რა უფრო გიადვილდება და ის საქმე აკეთე გულში, სანამ ნაყოფს არ მიიღებ. ხოლო ნაყოფი სულისა, ნებისმიერი მართალი საქმისაგან არს სიყვარული, სიხარული, მშვიდობაი, სულგრძელებაი, სიტკბოებაი, სახიერებაი, სარწმუნოებაი, მკვდროებაი და სხვა. და შენი ანგელოზის ლოცვით უფალმან აღგავსოს ამ ნაყოფებით. უფალმან გაკურთხოს 1959 წლის 5 დეკემბერი.